Patmanisagan, nestandarejanis ambis boba. Amakalak satsesia, dghes amas navrozobasa, artsavin vajrobs vajari, artsavin tsavaksobas. Qovelnis sorad davichqebt kazmas alamazobas. Titsa sheikmnen mepeni puroba darbazobas. Chven did vajarta zedagvats, darbas miqebats qvenis. Mat sabozurisa bozeba hmartebs mzgavsisa chvenis. At dghemdisis mis qovelgan khmatsintilisa ebnisa. Moedan smhera, burtoba, dgriali tschenta dgenis. Kmari chemi didvacharta tsauzqebis usen tsina. Matta tsolta mezavasxa, matsveveli aradmina. Dedobalsa tsqvensa utsqulit. Mdidari tu glakha vin a darbas amudgavi kharebt. Khiarulni movaltshi. Dghemovidan avrozoba. Dedopalsa tsqvenis tsqvenit. Chven mivartvit. Mat gvibodzes. Avavsenit, avivsenit. Jamierat mkhiarulnits amovedit nebit chvenit. Kuladavs khedit gakharebat. Unebulni arviqvenit. Bakhsashidan tamashobat sagamosa gaveshams. Gavitane khatunebi, mati chmeva chemgan khams. Momqvebodes momgheral mitqodian tkmilsa khmasa. Vimgherdi da vqmatsvilobdi. Vitsvalebdi ridet mas. Ik Baxa shigan turpani, sahuni, natipat gebuni, magalni, holngit mhedvelni, zvas zedatsaki debuni, munshevitan en khatununi, igi chemtana khlebuni, kladavidevit nadimi, davshedit, amot shvebu. Vachris soltavumas pinzlem khiarubat, amot durat, smasa zedaumizezot gavkherame ugemurat, rashematos, gaikhar. Sxdomili qo ratsapurat marto davrchi sevdarame shemomektsa gulsamurat ukmovakhven sarkmelni da shevaktsive pirigzas vikhedvidi vikharvebdi kaeshnisa chemgan zrdas shorsamichda tsotarame motsurvida shigan zqvasa mprinvelad tkvian umkhetsat sqvasvams gavse memtsarasa mashorvida veradvitsa momeakhla ikhunda Orta kacta tanat shavta tvit piritsa edga shavi. Iki taket mizdgumodes, akhlos uchta oden tavi. Gamovides, gamikvirda igi utskhosanakh. Gamozides igi navi, gamoiges baxsa tsina. Miixedes, moixedes, vin vichuretso sada vina. Veranakhes sulieri vertsa ramanshi ashina. Me idumal vixedvidi, sulghebuli viqavshi. Mit navi dagma matrome gardmosves kidobanit akhades khali gardmosves utskhotaranetanit tavsaridita shavit kveshet mosili mtsvanit mzesa siturpit eqopis iqos misita kvanit ramobrunda khali chemke shemuadges sxim Ghatsta mista elvareba elvarebda zesta zesa. Davitsukhan tvalni, qola vershevadken vitam zesa. Ukmovikhshev kari chemke mati ch'reda veratsnes. Movikhmen otkhni monani, chemsatsinashe mdgomel. Vuchvene, khedavt, indota tqvet qvanan shukni romelni. Chaeparemit, chaedit. Chkarat nu mi-xvalt mxtomelni. Mokhido pasmiecit. Risatsa iqvnen mxtomelni. Tu ar mokcen nughamisset. Tsakvaret da nakhotset. Moiqvanet isi mtvare kmenit kargat etsadenit. Chemni qmani zeda dagma chaeparnes vitaprenit. Daevajrnes ar mokhides. Shavni vnakhen meta tsxeni. Me sarkmelta gardavadek, rashevigen armokhides, sheuzakhen, dakhotsenit, daipqrnes da tavsashvides. Igi zghvasa sheasghivnes, shemuadges kalsas svides, chavegebe, gamovkvare, zghvis pirs khans ardazmides. Ragiambo,
ქება მისი რასი დურფე რანაზობა ვფიცავ რომ იგი მზეა არა ხმართებს მზეს ამზობა ვინ გაიცდის შუქთა მისთა ვინ ცავით ქმნა ნახაზობა მე თუ დამწვავს აა მზავარ არღა უნდა ამას მსობა ესე სიტყვა დაასრულა ფატმან იკრნა პირსა ხელმი ავთანდილ საეტირნეს გარდმოყარნა ცრემლნი ცხელმი ერთმანერთი დაავიწყდა მისთვის გახთეს ვითა ხელმი ხვარმან ზედან მონადენმან გააწყალა ფიფქნით ხელმი მოიტირეს ყმამან უთხრა ნუ ღარ გასწყვეთ გასრულე ფატმანი ტყვის მივეგებე გული მისთვის ვაერთგულე გარდვუკოცნე ყოვლი ასო თავი ამად მოვაწულე ზედა დავსვით აღცა ჩემსა შევეკვეთე გავესულე ვკადრე მითხარ ვინ ხარ მზეო ანუ შვილი ვისთა ტოლთა იმა ზანქთა სიდ მოხვანდი შენ პატრონი ცისა ხომთა მან პასუხი არა მითხრა მე სიტყვათა ეზეზომთა ასნა კეცი წყარო ვნახე ცრემლთა მისთა მონაცდომთა რა მივაჭირვე კითხვითა მეტითა საუბარითა გულა მოხვინჩვით ატირდა მით რამე ხმითა წყნარითა ბროლალსა ღვარი ნარგისთად მოსდის გიშრის აღარითა მისი მჭვრეტელი დავიწვი გავხე გულითა მკვდარითა მითხრა შენ ჩემთვის დედაო ხარ უმჯობესი დედისა რა საქნემ ჩემს ამბავსა ზღაბარი არის ყბედისა ღარიბი ვინმე შემსწრობი ვარ უბედოსა ბედისა თუ რაცა მკითხო ძალიმცა გიგმია არსთა მხედისა ვთქვი უჟამოდ არწესია მოყვანა და მზისა ხმობა მომყვანელი გაშმაგდების დაწაუა ერთო ცნობა ხმობა უნდა ჟამიერად სააჯოსა ყოვლსა თხრობა რა დარვიცი ამამზისა საუბრისა უჟამობა ავიყვანე იგი პირმზე ნაქები და ვერ ვთქვი უგი სურვილმან და მზემან მის მანძლივ დაუმალე მისი შუკი ჩამოვბურე მრავალ კეცი სტავრა მძიმე არ მსუკი ცრემლსა სეტყვს და ვარცა ასრობს წამწამთაგან მოქრის ბუკი მოვიყვანე შინა ჩემსა იგი პირმზე ტანა დაალვი მოუკაზმე სახლი ერთი შიგან დავსვი მეტად მალვი არ ვის უთხარ სულიერსა შევინახე ფარვით გრძალვით ერთი ზანგი მომსახურე მე შევიდი ვნახი ხალვით ვიდგი ამბო საკვირველი მე გლახ მისი ყოფა ქცევა დღედაღამე გაუწყვედლად ტირილი და ცრემლთა ბრქვევა შევეხვეწი და დუმდიო წამერთ ქონდის ჩემი თნევა აწუმისოთ ვით ცოცხალ ვარ ჰაი ჩემთვის ვაგლახ მე ვა შინ შევიდი მას წინა ედგის სრამლისა გუბები შიგან მელნისა მორევსა ეყარის გიშრი შუბები მელნისა ტბათათ იყურების სავსე სათისა რუბები შუა ძოცსა და აყირხსა შჭვირს მარგალიტი ტყუბები ჟამი ვერ ხპოვე კითხვისა ნიადაგ ცრამლთა ყურისაგან თუცა მეკითხა ვინა ხარ ეგრე გასრული რისაგან ჩქეფრაც სისხლისა ნაკადი მოზდის ალვისახისაგან მას ხორციელი ვით გასლებს სხვა კიდეგანი ქვისაგან არადუნდის საბურავი არცა წოლასაგებლითა ნიწყივ იყვის რიდითა და მითერთითა ყაბაჩითა მკლავი მისი სასთაულად მიიდვის და მიწვის მითა ძლივ ვაჭამი ცოტა რამე ათასითა შეხვეწით სხვა გიამბო საკვირველი რიდისა და ყაბაჩისა ვარ ვნახავი ყოვლისავე უცხოსა და ძვირფასისა მაგრამ მისი არავიცი ქმნილი იყო რაგვარ რისა სილბო ჰქონდა ნაქსოვისა და სიმტკიცე ნაჭედისა მამტურფა მან სახსა ჩემსა ეგრე დაყოხანი დიდი ვერ გავანდევ ქმარსა ჩემსა შესმენისა მქონდა რიდი ვთქვი თუ უთხრა გამამჟღავნებს დარბას მივა ისი ფრიდი ესე მეყო საგონებლად შევიდი თუ გამოვიდი ვთქვი თუ არ უთხრა რა უყო
ჩემგან რა მოეგوارებს არც არ ავიცი რა უნდა რა ვისგან მოეხმარებს ქმარი რა მიგრძნობს მოცანკლავს ვერღარა მომეფარებს ვითა დაუმალო ნათელი ვინ მზესა დაედარებს მე გлах მარტომან რა უხო მიმატებს ცეცხლთადებას მოდა გავანდო შევალუსენი შეცოდებასა არ გამომშხავნოს ვაფიცო თუ მომცებს იმედებასა სულსა ვერ წაწყვეტს ვერ აიქმს ფიცისა გაწუდებასა მივე მარტო ქმარსა ჩემსა ველახობე ველაციცე მერე უთხარ გითხრობ რასმე მაგრამ პირველ შემომფიცე არ ვის უთხრა სულიერსა საფიცარი მომეც მტკიცე ფიცი ფიცა საშინელი თავიცაო კუდა თავიცე რაც ამითხრა სიკვდილამდის არ ვის უთხრა სულიერსა არაგერსა არაღმასა მოყვარესა არც ამტერსა მერე უთხარ ყველა კაი უსენს კაცსა მომიერსა მოდი მომხევ აკასადმე მო გიჩვენებ მსისაფერსა ადგა ამყვადა წავედით შევლენით კარნი სრისა სან გაკვირდა გაცაკრთა რა შუქნინახნა მსისანი თქვა რა მიჩვენე რა უნახე რანია ნეტარ რისანი თუ ხორციელი არისა თვალნიმცამ რისხან ღმრთისანი თქვი თუ არც არა მევიცი ამისი ხორციელობა რაც არ გითხარ მისმედი არ მაქვს მეცნიერობა მე და შენ ვკითხოთ ვინ არის ვისგან შჭირს ისი ხელობა ну ту ра гвитрас веачнет кмнас дигилмобиероба миведит хконда ортаве гцалва миси сакрцалиса вкадрет тумзео сахмили гведебис шенганалиса гвитхар ра арис цамали тварисса шукнам грталиса рас шоукмни хар запранат шен перат мскавси валиса раца вкитхет არავიცი ესმა ანუ არისმენდა ვარდიერთგან შეეწება მარგალიც არაჩენდა ქველნი მოშლით მოიკეცნეს ბაღი შეღმა შერაშენდა მზევე შაბსა და ებნელა სედა რადმცა გაგვითენდა ვერ დავხარეთ პასუხი ჩვენ საუბრითა ჩვენითა ვეფხი ავაზა პირქუშად ზის წყრომა ვერ უგრძენითა კლაცა ვაწყინეთ ატი ჩქეფრა ცრემლისა დენითა არავიციო მიმიშვით ესოდენ გვითხრა ენითა დავსხედით და მასთანავე ვიტირეთ და ცრემლი ვლამეთ რაცა გვეთქა შევინანეთ სხვამცა რაღა შევიწამეთ ძლივ ვიაჯეთ დადუმება დავადუმეთ დავაამეთ ჩვენ მივართვით ხილი რამე მაგრამ ვერა ვერ ვაჭამეთ უსენი თვის ბევრათასნი ჭირნიამან ამიხოცნეს ესე ღაწნი მზისად კმარან კაცთაგან მცა ვითიკოცნეს უმართლია ვერ მჭვრეტელმან თუ პატიჟნი იასოცნეს მე თუ შვილნი მირჩევნიან ღმერთმან იგი დამიხოცნეს მას ვუჭვრიტეთ დიდი ხანი წამოვედით სულთქმით აღით შეყრა გვიჩნდის სიხარულად გაყრა დიდად ვივაკლახი ვაჭრობისა საქმისაგან მოიცალით იგი ვნახით გული ჩვენი გაუშვებლად დაეტყვევნის მისით მახით რა გამოხთა ხანი რამე გამოვიდა ღამე დღენი უსენ მითხრა არ მინახავს ძოღანი დგან მეფე ჩვენი მივაზირებ წავა ვნახავ ვუდარბაზო ვუძღნა ცხვენი მოახსენე დია ღმერთო ბრძანება ეგე თქვენი უსენ ტაბაქსა დააწყო მარგალიტი და ლალები დავვედრე დარბაზ დაქვთების დარბაზის ერი ბრალები ამა ქალისა ამბავსა მომკალ თუ არ ეგრძალები კვლა შემომფიცა არ ვიტყვი თავსაცა მეცეს ხრმალები უსენ მივიდა ხელმწიფე დახვდა ნადიმად მჯდომელი უსენ არიფი მეფისა მეფეცა მისი მდომელი წინა მიისვა შეიცონა წვენი მიართვა რომელი აწნახეთ მთრალი ვაჭარი ცქაფი უწრფელი მსლომელი
Rame peban usens ina suam ravali dostakani. Kulashesves da kulaivsne sua parchni da sua chikani. Davits kde sigi pitsni ramusapni ramakani. Martla tkmula, arah martebs huav savardi, virsa rkani. Utkhra didman khelci peban uchkuosa usens mtralsa. Tiamik virs, sadzgonot chvenat sit moigeb amatvalsa. Margalitsa didroansa usakhusakh poeplalsa. Ver gardvikhti, tavman chemman, tsqventa shemtan atalsa. Taqonissa Husen kadra. Hemagalo khelmtsipeo. Zetsit shukta momphenelo marchenelo arstamzeo. Ratsa sva maks visi aris okro tunda sajurtsleo. Dedis muțlit ragamom qua, bonțebia tkvengan meo. Amas kadrem, tavman tkvenman, arag martebs madri tsqnisa. Svarame mitksaslo tkveni shesartavi tkvenis tsisa. Mas utsilot damimadlebt, odes nakhot, mzgavsi mzisa. Mashin metad gaamravlot tkven brzaneba netartsisa. Ras vagrzelebden, katekha. Pici, simt kice sjulisa, uambob ovna kalisam, čuret tagan mzet sahulisa. Nepesa meta deyama, miecal chini gulisa, ubrdzana tarba smogana, srulkom na usenist kmulisa. Meaka čem sam od vče, munam disar mi gunesia. Šemot ga karsa mepisa monata uchucesia. Tanahua mona sam. Vid chelci peta cesia. Movides, tia gavgvirdiv tkui. Rame sakme zesia. Misalames, patman mitkhres. Brdzaneba ahmrtisa sorta. Dges romeli usen shez zguna kali mzgavsim zeta ortac momkvare. Cavi guanot. Largvinda gzata shorta. SMS-ma tamtqdes cani. Risu ahmrtisa. Negakuirvebit kulav kitxe. Rakali kinda, romeli, mat mitxres. Usen shemozghna piri elvata mkrtomeli. Aras markebda, da eskuna dghe chemi sultan khtomeli avtrtoldi. Avdeg veghara, vertsa kveviqam chtomeli. Sheve, vnakhe igit urpa mtiralad da tsxremul dasxmulad kadre. Mzeo, bedman shauman vit mimukh. La cheda urulat, samo brundari switchemke, iavarmho, amphras rulat, shemas mines, mepegit hos, varamistuis kulmaglulat, man mitchle, dao, mogigvis segerazum tatsnelia, bedi ubedo chemze da mitzrivavisam knelia, kargiram chirdes, gigvirdes, avirasam velia. Suada suaci ili cem zeda, arahali, cveli. Tvalta tvita margali digart mohara, srenlih shiri. Adgasre guluši šrat vebhigo, anu gmiri. Lhini lhina darad učta, martagreve čirat čiri. Tchova, gare ađirita, moji pura pani, piri. Ševe sačurčne sronel sa pasijar da edem. Far Margariti avigherats odena megheboda. Tvito da tvito tvito sa kalaksa epaseboda. Mive mas tselta shevartqi. Shavgulivistvis kvdeboda. Varqi. Chemo. Ganghas sadme gekhmarebis ese kvari. Mat monata khalta mivetsigi pirimzisa dari. Tsnamepeman. Moegeba kres tablaksa gakhta zari. Igi miva tau modregi, cnari. Aras moupari. Zeda muatgdam čuheteli, kahta zatki da zarebi. Verič irvidis sarangni, muniho arsi cnarebi. Igi ranaha mepeman, sarosam zgavsi narebi. Kakrto mi tudhra. Hemzeo, aka, vit moi guare. Ritm zeman, mis nimčureta unishak mna tvoj.
falis sam pahvelat, mepeman brzala, gam hada nahuli, meu nahvelat, hmurti sagan kida vini hogaci amisat msahvelat, martebs, amis samijnursa, heli turbodes ahvelat, kverca daisva, eubnat kbilita saubarita, mitharo vinhar, visihar, mosruli vista guari. Manara gassa pasuhi piritam zisadarita, Talmud regili dagrejit kvezis snobita zgnarita. Arismenda mepisasa, rasa dinda ubrzanebda, Svagani gugulim misi, svasa rasme igonebda, Vardi erdgan sheceba margalit zarehebda, Čvretni misni ga agvirna, rasam cavini azrebda. Mepemrzanebs, rashevi gnat, Guli ჩვენი riti xnebis, ama ortak idegan tazri arari knebis. An visine mijnuria saqvareli egonebis, mizgak idev arvisats sals, artsagavise ubnebis. An varis brzeni vinme magali da maglat bxedi, artsal khinil khina duchas artsa jiri zeda zedi. Vits khabari asre esmis ubedoba, tunda bedi, soganari. Suagan prinaus, konebauts vita tredi. Hmert manknas, shina movides ze chemi gamarchveboli. Medava khvedro esem ze da mistvis damzadeboli. Manat kmevinos nutu ra, chven tsavtsnat gatsxadeboli. Munamdis mtvare shukrtomit, chdes mzisa moshoro. Ხელმწიფისას შვილსა გითხრობ კარგ საქმასა გულოვანსა, უებროსაც ნედა თვალად შვენი ერსაპირ სატანს, მაშინ ლაშქარს წასულიყო უნდა ხობდა დიდ სახანსა, მამამისთვის ამზადებდა მას, ნათობდა დასაკვანსა. მოიხეს, ტანსა ჩააცვეს შესამოსელი ქალისა, მასზე და შუქი მრავალი ჩნდა მნათობისა თვალისა. Dadges tavsa gvirgvini ertobilisa lalisa, munvartsa peri ašvenebs prolisa gamčvirvalisa. Mepeman brzana, mokazmet sacoli uplis culisa, daudges tahti okrosa ciklisa magrbulisa, adgatvit didi khelcipe patronis risa srulisa, mas zeda dasva igim ze, khinim čoredov tagulisa. Ubrzana, Схрата хадумта дадгома мцвелат гариса. Хелмципе дачда надимат мсгавсад матиса гварисат. Убоза усенс узомо мукпат мис мзиса дарисат. Семдес букса да даблакса мосаматеблат зарисат. Гаакрцелес надимоба. Сма шеикмна метат крцели. Калипир мзе бетса етквис. Рабеди миц чеми кулели. Садаури сад мосрула. Vis mihtebi, vis tvis kheli, ravkna, ravko, ramergevis, sicocxlem čirs medacneli. Kvaca idus, nudavačnob švenba sa varta persa. Veca do ras nutug mertman, momarioš čem sam tersa. Sikdilam dis vis mouklas tavi katsa mecnierza. Ramiščirdes, mašin undan goneba nikonierza. Хадум ни ухмна убрцана, исминет, модит цнобаса, могоребул хар дамцтар хар ткен чемса патроноваса, дамцтара ткени патрони чемса туламис словаса, чемтвис букса да таблакса цудат глахицем сноваса. Арвар гвар, твенат дедоплат, чемик зак идегания, машорос хмертма мамаци, пирад мзе саротания, Схваса рас мнукевт сакмеса, чемни сакмени схвания. Ткен тана чеми сицоцхле, ар чеми шезаквания. Уцилот тавса мовикла, гулса давицем танаса. Ткен так хоц ткани патрони, сопел свердах хоб тханаса. Эсеш чопс, мокце сачурчле, дзиме мартрия танаса. Ме кама парет, ками швид, твара дайцхеб тнанаса. Шемо их снамаргалити,
Noi xada gurbinitsa gamchvirvali ertoblali misa utkhra. Gamomighet. Giachebi kum khurvali. Me gamishvit khmertsa tkuensa. Miavalet didivali. Monata mikhuta sikharbe misajurchnisa tsvirisa. Dakhvitsqda shishi mepisa, vita ertisa gzirisa. Gamopareba daskunes misuebrosa pirisa. Nakhe. Tu okro rasa ikms, kvertxi eshmakta dzirisa. Va okro, mista moqvas tarodes missems lxenasa. Dghets sikvdilamdis sikharbeshi ak mnevs kvilta krchenas. Shezdis da gazdis aklia. Emdurvis etltarbenasa, kula akasulsa daubams, daushlis armapre. Rahadum tausrule sakme misi sazadeli. Ertmantan saihada misa misi chasatsneli. Svani karni gamuarnes. Ijreboda darbasm smeli. Tarcha mtvare gavsebuli. Kveli sagan chautkmeli. Monanit sagardi khvatsnes. Kaiparnes masvetana. Kalman karsa damireka. Patmanoba chemi brzana. Cave vița nouă huie, dar micuir da meța gana. Și n-a gola arșe mă mua, radmaț meu, șemanana, mi-brțana. Tavi vichide, moțe mulita, șenita. Muka pach mertman șemok zhos, moț galebita zenita. Vehar dam malav, kamishui, pițhlat gam gzaune cxenita. Virem dis cnob des chemcipe. Cătsa mumțeu de zrbenită. Șeve pițhlat sa ginibos, auzem țhenii upetezi și ucazme, zeta șersuim hiarul iar măcunezi, guanda odez, lomsa șeștez mzem natupta upetezi. Țahta ce micir nahuli, vermovinki, rațav tezi. Dremii gara, hmagahta, moida misim de. Moit se șiga kalaki, șeikh na mosacelari. Memkitres varkui tu povod, musahsa sada mevari, mepetavi hošem zode, da matta sisltam zuevari. Monahes, vera șeiknes, șeikces gacmilebundi. Masaketi glos helmci peda kolni misihlebundi. Daheden darbazi zerta, șevlen ispritahebundi. Se mogve șorva masaket, ce-n vart sinatle glebu. Mis-n tuarisa sadaoba kulagiambo sakme kulatsi. Acucina ese githra, rasme katta isikatsi. Me glahvi gav misi nezvi, igi ochemi vatsi. Katsa dasuris uguloba, da diatsa bozinatsi. Mitar geruar kmarsa chemsa, chliaris da tvalat nasi. Isik atsi chashnagiri darbasi khumetat khasi. Chven gviqvarda ertmaneti. Armatsvia tutsa plasi. Netardzivin sisxli misi, shemakhrida erti tasi. Esi ambavi mastanav tkvi diatsurat, khelurat. Chemtsave mosla mis mzisa da gapareba melurat. Gamshavnebasa mekha da ara moqurulat, qerulat. Atsisre kudarsa vigoneb ish tavi vixsen merulat. Da mekhadis razom jertsa tsqali kidnit tavis tsina. Odes mekhme ar megona me imisi qopashina. Mosuliqo mosla etkva, shentsa moqve, shemeshi. Amat kadrenu mohvalu, mogagebe, monacina. Agardah brundit, mohvedit, shukni chven chemtvis arenit. Sheikh arenit ornive, chemze da daicharenit. Amat shevshindi, khoneni veghara movagvarenit. Imas glakh chemis sikudidi, kulita sadda, arenit. Tutsa Isiar mogekla misruliqo darbasvita. Shemasmen da javriani guli edva tsetsxlebrtsvita. Mepem tsqrali gardas tsmenda,
sahsa chem sagarda guita, shluta merto damachmelda, damkolvida merme kvit. Mukapa, khmertman shemogzgos, matl sakadrebde merasa. Romelman damxsen shvidobit imagveli samserasa. Ats amasikit vnatride chemsa etlsa da tserasa. Agar vishishvis sigdilsa. Hai, chavicher merasa. Avtandilotkhra. Nugeshis tsignsats agresseria. Mokhvare mteri qovlisam trisagan uprumteria. Armiendobis gulita tu katsi metsnieri. Nu gărișe șuimiscan, ațegi cu tarta perie. Igive mitxar, masachet, caligagzavneșen odes, ratsaga ghețnas, ambavi, amu ramisic smenodes. Culaitruis, padmantirilit, culat faltați remlis tenodes, lați ahtes șucni, romeunim zisaebr, velta.